მშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე. მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. 100-ზე მეტი ინფიცირებული ბოლო 24 საათში. როგორია ქვეყანაში არსებული ეპიდ სტატისტიკა? ევროპა COVID-19-ის მეორე ტალღის პირისპირ, შენგენის ზონის ქვეყნები რეგულაციებს ამკაცრებენ. COVID-19 ინფიცირებულთა დინამიკა კვლავ მზარდია. დღეს საქართველოში კორონავირუსი კიდევ 187 ადამიანს დაუდგინდა, 46 პაციენტი კი კლინიკებიდან გაწერეს. 19 სექტემბრის ეპიდ სტატისტიკა ასეთია. 3306 დადასტურებული შემთხვევა, 1481 განკურნებული. როგორია ახალი COVID შემთხვევების გადანაწილება ქვეყნის მასშტაბით? მარინა ეზუგბაია რამდენიმე წუთში განმარტებას გააკეთებს და მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. Კარგით. გუშინ ერთი გუშინ ქვეყანაში დავიწყო. ხო, ეთერში დავიწყო. გუშინ ქვეყანაში გახლდათ 3119 დადასტურებული შემთხვევა. დაგვემატა 187 ახალი დადასტურებული შემთხვევა და დღევანდელი მონაცემებით გახლდათ 3306 დადასტურებული შემთხვევა. ეს 187 დადასტურებული შემთხვევა ასეთი განაწილებით გახლავთ. 116 არის აჭარა, 30 გახლავთ თბილისი, 15 გახლავთ იმერეთი, სამეგრელო ზემოსვანეთი გახლავთ 11, გურია გახლავთ 4, კახეთი გახლავთ 3, შიდა ქართლი 3, ქვედა ქართლი 2, მცხეთათიანეთი 2 და სამცხე ჯავახეთი გახლავთ 1. გამოჯამთელებულების რიცხვი გაიზარდა 46-ით. იყო 1354 და გახდა 1435 და გახდა 1481. ამ მონაცემებით გამოჯამთელებულების პროცენტული ნაჩვენებელი გახლავთ 45. ხოლო COVID ცენტრებსა და სასტუმრო ჰოსპიტლებში კურნალობაზე მეთვალყურეობა ჯამურად გადის 1798 პაციენტი. ამ 1798 პაციენტიდან კრიტიკული გახლავთ 14 პაციენტი კრიტიკულად მძიმე და მძიმეთა სიაში 70-ზე მეტი პაციენტი გახლავთ. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა საშუალო და მსუბუქია. ეხა ჩვენ ცენტრის მონაცემებით ჩვენ გუშინ ჩვენთან არავინ გამოჯამთელებულა და ახალი არ დაგმატებია და დღევანდელი მონაცემებით გახლავთ 35 დადასტურებული შემთხვევა. ამ 35 დადასტურებული შემთხვევიდან კვლავ 1 კრიტიკულად მძიმე პაციენტი რჩება და უკვე 3 მძიმე პაციენტია, 4 ყავდა და ამ ეტაპზე 3 მძიმე პაციენტია. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა საშუალო და მსუბუქი გახლავთ. ქამბანო მარინა, ტერმინზე მინდა გითხოთ, აი ცრუდადებითი ან სრულუარყოფითი, რას ნიშნავს ეს ტერმინი? ან ცრუდადებითი შემთხვევაში კორონავირუსი აქვს ადამიანს? მარინა ეზუგბაიამ გაგვაცნო ქვეყანაში არსებული ეპიდ სტატისტიკა და როგორც მოისმინეთ, ყველაზე მეტი ინფიცირებული კვლავ აჭარას უკავშირდება. არეული კლასტერების მიუხედავად ეპიდემიოლოგები კვლავ ცდილობენ გაარკვიონ ინფიცირების წყაროები. COVID-19 რეგიონში მასობრივად გავრცელდა, ამ დრომდე დისტანციურ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას ბათუმის საქალაქო სასამართლო, მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ ეს COVID ინფიცირებული ადვოკატები ესწრებოდნენ. უახლეს ცნობებს რეგიონიდან დარეჯან ჩხიკვაძე გაგვაცნობს. ლევან, რეგიონში ტესტირება გრძელდება, გასული 24 საათის განმავლობაში 3500-ზე მეტი პირი გამოიკვლეს და როგორც მოვისმინეთ ბრიფინგიდან 116 შემთხვევა დაფიქსირდა აჭარაში. შემთხვევების უმრავლესობა უკავშირდება ბათუმს და ერთეული შემთხვევები ფიქსირდება ქობულეთში, ქედასა და ხულოში. ეპიდვითარებაზე უფრო დეტალურ განცხადებას გააკეთებს აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის უფროსის მოადგილე ნონა ეფაძე. ბატონო, ნონა, რო გითხრათ, რა ვითარებაა რეგიონში კლასტერების თქმაც თუ შეგიძლიათ, რომ კლასტერებს უკავშირდება შემთხვევები და რამდენი პირის ინფიცირების წყაროა უცნობი? გასული დღეღამის განმავლობაში ჩატარდა აჭარაში 3500-ზე მეტი PCR ტესტირება, გამოვლენილი იყო ახალი 116 შემთხვევა, რომელთაგან უმრავლესობა უკვე გადაყვანილი არის
COVID კლინიკებში ან COVID каранტინებში შესაბამისად დღეისათვის აჭარის მასშტაბით 486 პირი არის COVID კლინიკაში, ხოლო 360-ზე მეტი გახლავთ COVID каранტინში. მოთხოვნის შესაბამისად საწოლ ფონდი იზრდება, ეს განისაზღვრება საჭიროების მიხედვით. ამასთანავე ემატება COVID სასტუმროებიც. ჯანდაცვის რგოლი მუშაობს სრულ კოორდინაციაში და თავისთავად ურთიერთთანამშრომლობის და ერთიანი მოქმედების სქემა მუშაობს ყველა სხვა უწყებასთან ერთად. ჩვენი თხოვნა არის და რეკომენდაცია მოსახლეობამ დაიცვას ის წესები, რაც არის გავრცელებული, ხოლო აი ამ შემთხვევების შესაბამისად მოხდება სწრაფი და სრული რეაგირება, როგორც უკვე გითხარით, როგორც ჯანდაცვის რგოლის, ესევე სხვა უწყებებისაგან. ინფიცირების გამოჯამრთელებას რაც შეეხება 24 პაციენტი გუშინ უკვე გავიდა ეგრეთ წოდებული COVID каранტინიდან, 4 პაციენტი ემზადება გასაწერად COVID კლინიკიდან და დღეს კიდევ დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი სხვა PCR ტესტის შედეგებიც, რომელიც განსაზღვრავს გამოჯამრთელებულის რიცხვს, როგორც კლინიკებში, ესევე COVID каранტინებში. და ინფიცირებულთა გადანაწილება როგორია მუნიციპალიტეტების მიხედვით? მუნიციპალიტეტებში გვაქვს ერთეული შემთხვევები, რა თქმა უნდა, მათი კონტაქტების ახლო წყაროების მოძიება მიმდინარეობს. ეს შემთხვევები, რომელიც უკვე გითხარით გამოვლენილი, ნაწილი ეხლაც გახლავთ ეპიდკვლევაში, ეს მოგეხსენებათ არის გვიან ღამემდე და ღამის განმავლობაში დადასტურებული შემთხვევები. მათი მოკვლევა და იდენტიფიცირება იწყება და დაწყებული არის, ხოლო უმრავლესობა უკვე გახლავთ თავისი კონტაქტებით იდენტიფიცირებული. მოგეხსენებათ, ყველანი შესაბამისად გადადიან თვითიზოლაციაში მათი ახლო კონტაქტები და როგორც არის რეკომენდაცია, ხდება მათი PCR ტესტირება, ანუ ნიმუშების აღება ადგილზევე. რეგიონში არსებული ეპიდვითარება გაგვაცნო აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის უფროსის მოადგილემ, როგორც მოისმინეთ, 116 ახალი შემთხვევა დადასტურდა დღეს აჭარაში, რომელიც გასულ დღეებთან შედარებით არის დაბალი ციფრი. დაიწყო კლების დინამიკამ რეგიონში, 3500-ზე მეტი პირი გამოიკვლიეს, ასევე 7 კლინიკა მკურნალობს COVID ინფიცირებულ პაციენტებს. საწოლ ფონდის რაოდენობა არის რეგიონში კმარისი და როგორც ჯანდაცვის უწყებაში ამბობენ, საჭიროების შემთხვევაში კლინიკების რაოდენობა დაემატება ბინაზე მკურნალობის პროტოკოლზეც საუბარი, რომელიც უახლოეს დღეებში დამტკიცდება და ის პირველად აჭარაში ამოქმედდება. ეს იყო ჩართვა ბათუმიდან და დარეჯან ჩხიკვაძე. COVID-19-ის გავრცელების პრევენციისა და მოქალაქეთა უსაფრთხოების მიზნით ყვარლის ცენტრალური ქუჩების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავდა. პროცესში ჩართული იყო საგანგებო სიტუაციების მართვის კახეთის რეგიონული სამართველოს მეხანძრემაშველები და სახანძრო სამაშველო ტექნიკა. მიმდინარე სამუშაოებს ადგილზე გაეცნენ კახეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი და ყვარლის მერი. ოკუპირებულ აფხაზეთში COVID ინფიცირებულთა რაოდენობა 43-ით გაიზარდა. ოპერატიული შტაბის ინფორმაციით, გუდაუთის საავადმყოფოში 73 COVID ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს, მათგან 8-ის მდგომარეობა მძიმეა, 14 კი საშუალო სიმძიმისაა. გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 9-ით გაიზარდა. ოკუპირებულ აფხაზეთში კორონავირუსის შემთხვევათა რაოდენობა 825 ადამიანს აღწევს, მათგან 225 პაციენტი განიკურნა, 7 კი სამწუხაროდ გარდაიცვალა. Овощный пункт, где принимают пациентов с повышенной температурой. კვლავ რთული ეპიდვითარებაა მეზობელ ქვეყნებში. სომხეთში დღიური მაჩვენებლის ანტირეკორდი გამოვლინდა. ბოლო 24 საათში ქვეყანაში ინფიცირების 239 ახალი შემთხვევა აღირიცხა. გარდაიცვალა 1 პაციენტი. 117-ით გაიზარდა COVID დადებითი შემთხვევების რაოდენობა აზერბაიჯანში. 1 პაციენტი კი გარდაიცვალა. თურქეთში ვირუსით დაღუპულთა რაოდენობა 62-ით, ინფიცირებულთა კი 1700-ზე მეტით გაიზარდა. COVID ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში მეოთხე ადგილზე იმყოფება რუსეთი. აქ ბოლო 24 საათში 6000-მდე პაციენტი დარეგისტრირდა, ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 1100000-ს აღწევს.
გასული დღეღამის განმავლობაში მსოფლიო მასშტაბით COVID ინფიცირებული პაციენტების რაოდენობა 326,000-ით გაიზარდა და მთლიანობაში 30,700,000 მიუახლოვდა. Ფატალური შემთხვევების სტატისტიკა კი 946,000 საჭარბებს. COVID გავრცელების რუკაზე პირველ სამეულს კვლავ შეერთებული შტატები, ინდოეთი და ბრაზილია იკავებენ. მზარდია ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი ევროპაში, განსაკუთრებით კი საფრანგეთსა და ესპანეთში. საფრანგეთში დისტანციურად მუშაობის რეკომენდაცია გასცეს, მადრიდი კი კარანტინის რეჟიმის ამოქმედებას და ქვეყნის ჩაკეტვას არ გამორიცხავს. მომავალი თვიდან შესაძლოა კვლავ მკაცრი კარანტინი ამოქმედდეს დიდ ბრიტანეთშიც. Და სხვა თემები თამარ ბაჩალიაშვილის საქმესთან დაკავშირებით დავით ფურცხვანიძე მაგისტრატი მოსამართლის წინაშე გამოიკითხება. Მან საგამოძიებო უწყების კითხვებს სატელიტით გადაღებულ ფოტომასალასთან დაკავშირებით არ უპასუხა. Შესაბამისად უცნობი დარჩა საიდან მოიპოვა დავით ფურცხვანიძემ ფოტოები, რომელიც შემდეგ ოჯახის ადვოკატმა მტკიცებულების სახით გაასაჯაროა. Ცნობისთვის ის თბილისის პროკურატურაში მოწმის სტატუსით მას შემდეგ დაიბარეს, რაც სატელიტის ფოტოებზე ჩატარებული ექსპერტიზის პასუხები გასაჯაროდა. Პროკურატურის ინფორმაციით აღნიშნული ფოტო მასალა ყალბია. გამოკითხვა არ შედგა. ჩემი მოთხოვნით გამოკითხვა შედგება მაგისტრატი მოსამართლის თანხმობით. Თუ ეს ყალბია, მაშინ ხელისუფლებას ოფიციალურად შეუძლია მოითხოვოს. არა ჩემს სახით, არამედ ოფიციალურად და წამოიღოს და მოიტანოს დადოს ის ფოტო, რომელზეც მანქანა არსებობს. მე არ ვაპირებ არაფრის მტკიცებას. დავით ფურცხვანიძემ ამ ეტაპზე არ დაასახელა წყარო და ამავდროულად უარი განგვიცხადა გამოკითხვაზე ეს მოცემულ შემთხვევაში, რისთვისაც პროკურატურა მიმართავს სასამართლოს შუამდგომლობით, რომ მოსამართლის წინაშე მოხდეს აღნიშნული პირის დაკითხვა. ასევე იგეგმება თავად დავით ფურცხვანიძის ოფისისთან მიმართებაში რიგი საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც ოპერატიულად გახორციელდება აბსოლუტურად წესის დაცვით. Ამას მეჭიაურის მძღოლის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. პაციენტი ქირურგიის ეროვნული ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაში კომატოზურ მდგომარეობაში რჩება. 22 წლის გიორგი ხუმარაშვილს თავის ტვინის მძიმე დაზიანება აღენიშნება. შეგახსენებთ, ოჯახი მომხდარში თიანეთის ერთ-ერთი სოფლის რწმუნებულ ზურაბ ბექაურს ადანაშაულებს, რომელიც ასევე თამაზ მეჭიაურის გუნდის წევრია. გამოძიება თვითმკვლელობის მცდელობამდე მიყვანის მუხლით მიმდინარეობს. გართულებებს ადგილი არ ქონია ღამის განმავლობაში, ისევ მძიმე მდგომარეობაში რჩება პაციენტი, იმყოფება კომატოზურ მდგომარეობაში, არის თავის ტვინის ჰიპოქსიური დაზიანება, ველოდებით ნევროლოგიურ შედეგებს, ანუ დინამიკაში მკურნალობის ფონზე რა შედეგებს მივიღებთ. ეს ბიჭი თვითონ, მართლაც კარგი ბიჭია, მოიყვანა ბექაურმა ჩემთან, მე მძღოლი რო არ ყავდა, ზურამ მომიყვანა გიო. Ну, а вот теперь чем შემდეგ чемთან არის, ზოგადად ნახევარია. Дедамиси და ეს ზურ არიან კლასელები. Там он там мезоблобет თუ რაღაც ასეთი და მან მოიყანა ეს ბიჭი. ძალიან ინტერესდებოდა სადავდიოდი, როგორ დავდიოდი ისა და ეს ბიჭი უკვე აღარ ეუბნებოდა რა, უკვე ასე ხანდზე. А ეს არის დაახლოებით რა ზედამისისგან ვიცი. Парламентმა საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები მეორე მოსმენით დაამტკიცა. მართველი გუნდის განმარტებით დიპლომატიურ კორპუსთან, იუსტიციის უმაღლესი საბჭოსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან კონსულტაციების შედეგად უკვე გათვალისწინებულია ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესში შემოდის წერილობითი დასაბუთებისა და გასაჩივრების ნაწილი. გარდა ამისა, კანდიდატებზე კენჭისყრა ღია იქნება, თუმცა არა საჯარო. სესიაზე გარკვეული კამათიც იყო. დღეს წელი დღეს განმავლობაში ჰქონდა დამატებითი კონსულტაციები იმისათვის, რომ შეგვეჯერებინა თითეული ნორმა და იყო სამი ძირითადი რეკომენდაცია. სამივე ეს რეკომენდაცია არის სათანადოდ ასახული დოკუმენტში, რომელიც დღეს მივიღეთ უკვე მეორე მოსმენით და მესამე მოსმენა შედგება ორი კვირის თავზე და ამ შემთხვევაში გვექნება უკვე ჩვენ საბოლოოდ დახვეწილი პროცედურები უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევასთან დაკავშირებით. ეს არის ცვლილებები, რომელიც აზუსტებს იმ საკითხებს, რა საკითხებზეც იყო კონსულტაცია საუბარი არასამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. შესაბამისად, ყველა ეს საკითხი, რომელიც საჭიროებდა დაზუსტებას და კიდევ დამატებით გაწერას, არის დამატებით გაწერილი, არის დაზუსტებული. შესაბამისად, ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ყველანაირ ტესტს ჩააბარებს, იქნება ეს
კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით იქნება ეს ვენეციის კომისია, რა თქმა უნდა, ეს პროექტი სრულად პასუხობს იმ საერთაშორისო სტანდარტს და ტესტს, რომელიც არსებობს. მესამე მოსმენით უკვე ძალაშია ცვლილებები საარჩევნო კოდექსში. შესაბამისად 2020 წლის არჩევნებში დეპუტატობის კანდიდატად რეგისტრაციისას პირს ნარკოლოგიური ცნობის აღდგენა აღარ მოუწევს. დოკუმენტის აღება უკვე სავალდებულო იქნება მათთვის, ვინც სადეპუტატო მანდატს მოიპოვებს. ჩვენ მესამე მოსმენით უკვე მივიღეთ საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ პარლამენტის წევრობის კანდიდატები ჩვენ გავათავისუფლეთ ნარკოლოგიური შემოწმების შესახებ ცნობის წარმოდგენისაგან, ანუ პირი, რომელიც გახდება პარლამენტის წევრი, მხოლოდ იმ შემთხვევაში წარმოადგენს ცნობას ნარკოლოგიური შემოწმების შესახებ, გამომდინარე მსოფლიოში და საქართველოში არსებული ეპიდემიოლოგიური და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიმოდევნებთ, რომ მინიმუმამდე დავა ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით ის რისკი, რასაც ქვია COVID-19-ის გავრცელება, იმიტომ რომ 9000-მდე ადამიანი ამ შემთხვევაში აღარ მივა და აღარ აიღებს, აღარ დადგება რიგებს და აღარ აიღებს ამ ცნობას, არამედ მხოლოდ ის პირი, ვინც გახდება საქართველოს პარლამენტის წევრი. გაეროს განვითარების მდგრადი მიზნები 2020 საქართველოს პრეზიდენტი გაეროს ონლაინ ღონისძიებას დაესწრო. ადმინისტრაციის ინფორმაციით სალმე ზურაბიშვილმა აღნიშნა, რომ პანდემიის პირობებში მდგრადი განვითარების მიზნების განხორციელებამ უკანა პლანზე გადაიწია, გამოსავალი კი მისი აზრით საერთაშორისო თანამშრომლობასა და სოლიდარობაშია. მისივე თქმით, ნებისმიერი სახელმწიფოსთვის შეუძლებელია მარტო გაუმკლავდეს გლობალურ პანდემიას. Our next speaker embodies much of Georgia. საქართველოს COVID-19-ის პანდემიას ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პასუხი გასცა. დროულმა ზომებმა დაამტკიცა თავისი ეფექტიანობა. ჩვენ მიერ მიღებული ზომებისა და საზოგადოების პასუხის ერთმანეთთან ადაპტაციას პანდემიის პროცესში ვსწავლობდით. ეს თავდაპირველი წარმატება შესაძლებელი გახდა მთელი ქვეყნის მოქალაქეების, ხელისუფლების, პარლამენტის, ჯანდაცვის სისტემის, სამოქალაქო საზოგადოების, პოლიტიკური პარტიებისა და ყველა საერთაშორისო პარტნიორის ერთად დგომა. არავინ დატოვა მიღმა იყო და არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. საარჩევნო კამპანიას განაგრძობს ქართული ოცნების მცხეთა-მთიანეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შალვა კერესელიძე ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სპორტის, კულტურის და ახალგაზრდობის სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა. კანდიდატმა სფეროს წარმომადგენლებს საკუთარი გუნდის სამომავლო გეგმები გააცნო. ცნობისთვის, გასულ წლებში ყაზბეგის მუნიციპალიტეტში აშენდა ახალი კულტურის სახლი, სრული რეაბილიტაცია უტარდება ალექსანდრე ყაზბეგის სახლ-მუზეუმს. ასევე აშენდა ახალი სპორტული კომპლექსი. გეგმაშია, რომ ყაზბეგის სარაგბო გუნდისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურა შეიქმნას. გასულ წლებში ყაზბეგის მუნიციპალიტეტში აშენდა ახალი კულტურის სახლი, აშენდა ახალი სპორტული კომპლექსი, ასევე მიმდინარეობს ალექსანდრე ყაზბეგის სახლ-მუზეუმის სრული რეაბილიტაცია. გეგმაში გვაქვს ჩვენ, რომ ყაზბეგის რაგბის გუნდი ერთ-ერთი წარმატებული და დაწინაურებული გუნდია და გვინდა შევქმნათ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ ყაზბეგის რაგბის გუნდს ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ თანამედროვე პირობებში ივარჯიშონ და კიდევ უფრო მეტ წარმატებას მიაღწიონ. სოფელ ხოვლეში სასწავლო პროცესი ახალ სკოლაში განახლდა. თანამედროვე სტანდარტების სასწავლო დაწესებულება 200 მოსწავლეზეა გათვლილი. ახლა დაშენებული სკოლა განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მოინახულა. ცნობისთვის, 15 სექტემბერს საკლასო ოთახებში 1577-მა სკოლამ განაახლა სწავლა, ხოლო 730-მდე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებამ დისტანციურად. ყველა სკოლა უზრუნველყოფილია პირბადეებით, დეზობარიერებით, სადეზინფექციო სითხეებითა და დისტანციური თერმომეტრებით. დღეს მოვინახულე კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ხოვლეს ახალი თანამედროვე სტანდარტებით აშენებული სკოლა და ბავშვებს და მასწავლებლებს მიულოცე სასწავლო წლის დაწყება. აქ სასწავლო პროცესი დაიწყო ჩვეულ გარემოში. ჩვენი მიზანია, რომ ის, რაც ვიხილეთ ხოვლეს სკოლაში, ბავშვები საკლასო ოთახებში აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ და ამისთვის აუცილებელია რეგულაციების დაცვა. სულ სკოლაში ყავს 116 მოსწავლე. სწავლა მიმდინარეობდა სამცულაში, ძალიან დატვირთული იყო, ერთი კორპუსი იყო მთლიანად და დილიდან საღამომდე მიმდინარეობდა მეცადინეობა და საჭირო იყო ნამდვილად ამ ახალი კორპუსის აშენება. მშენებლებმაც იმუშავეს ძალიან სწრაფი ტემპი და ხარისხიანად და სკოლა მთლიანად დაკმაყოფილებს აი ამ პირობებს, რასაც მოითხოვს ამ COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლა.
ატენის ხეობაში ხანძარი ლიკვიდირებულია, რამდენიმე დღიანი სამუშაოების შემდეგ მეხანძრე მაშველებმა მთის ფერდობზე ცეცხლის ჩაქრობა შეძლეს. დაიწვა 2 ჰექტარი ეკალბარდები, ბალახი და ბუჩქნარი. რთული რელიეფის გამო მეხანძრე მაშველებს სახანძრო ტექნიკის გარეშე ინდივიდუალური აღჭურვილობით უხდებოდათ ცეცხლის ქრობა. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 14 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუსჯიზე, ასევე უსმინეთ რადიო იმედს.